ძიმისებური ფორმის ფარიანა. ლათინურად ლეპიდოსაპეს ულმი. ამავნებლის სამშობლო ჩინეთია, საიდანაც იგი ჯერ ამერიკაში გავრცელდა, შემდეგ კი ევროპაში. ფარიანა ძალზედ საშიში პოლიფაგი მავნებელია. იგი აზიანებს 300-მდე მცენარეს, ბუჩქოვანს, საკმაოდ მაღალ მოზარდ ხეებსაც, სხვადასხვა სახის დეკორატიულ ოთახის მცენარეებს, ბალახოვან კულტურებსა და ასე შემდგომ. აღსანიშნავია, რომ თხილის გავრცელების რეგიონებში ფარიანა თხილის ერთ-ერთი ძირითადი და საშიში მავნებელია. რაც შეეხება ძიმისებრი ფორმის ფარიანას და მისი განვითარების ციკლს. პირველი, აგვისტო თვეში განაყოფიერებული მდედრი დებს დაახლოებით 0,3 მმ სიგრძისა და 0,15 მმ სიგანის ოვალური ფორმის მოყვითალო ფერის 50-დან 120 ცალამდე კვერცხს. მეორე, კვერცხდების პროცესში მდედრი თანდათანობით სუსტდება. მესამე, კვერცხდების დამთავრების შემდეგ იღუპება. მეოთხე, კვერცხი იზამთრებს. მეხუთე, აპრილის ბოლოს, ივნისის დასაწყისისათვის, როდესაც ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსზე მეტია, ფარიანა აქტიურდება. კვერცხებიდან ჩდებიან 0,3-0,5 მმ სიგრძის მოხეტიალე ლარვები. ეს ლარვები 3-5 დღეში უკვე მთელ ხეს ედებიან, პოულობენ მყუდრო ადგილებს 2-3-წლიანი ტოტების ქვედა მხარეს და სახლდებიან ტოტებზე ჯგუფებად ან ერთეულების სახით. მეექვსე, ფარიანა მავნებლობის პერიოდის უმეტეს ნაწილს თავისი მასმიძელი მცენარის კანზე ფარის ქვეშ ატარებს. ამიტომაც მას თვალები, ფრთები და ფეხები რედუცირებული აქვს. სამაგიეროდ აქვს პირი და საკმაოდ ძლიერი მწუწნავი აპარატი. მეშვიდე, სასურველი ადგილის მოძიებისთანავე ხორეტენ მცენარის კანს, შედიან ხის სხეულში თავისი საწუწნი აპარატით და იკვებებიან ხის წვენით. ამ პერიოდში მდედრები წყლდებიან მამრებთან. მერვე შეწყვილებიდან რამდენიმე დღეში მდედრი ფარიანა ცვილისებრი ძაფებით იკეთებს 2-4 მმ სიგრძის ძიმის ფორმის ფარს ბინას, სადაც სიკვდილამდე ცოცხლობს. მეცხრე, ფარიანა ფარის ქვეშ იწყებს კვერცხდებას. კვერცხდების შესაბამისად იგი სუსტდება. კვერცხდების ბოლოს კი იღუპება კიდეც. მეათე, ფარიანა თიხის დაინვაზირება აშკარად ჩანს ხის ტოტებზე, ვარჯზე, ძიმისებური ფორმის მავნებლის ფარების შემჩნევისთანავე. ეს ფარები ხის ან ტოტის კანის ზედაპირზე მექანიკური ზემოქმედების შედეგად, თუნდაც უბრალოდ თითის გადასმით, ადვილად სცილდება კანს და შესაბამისად მცენარეს. ოღონდ მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ მოცილებული მასა არ უნდა დაყაროს ძირს, ის უნდა შეაგროვოს და გაანადგუროს. წინააღმდეგ შემთხვევაში მავნებლები დაცვენის ადგილებზე კვერცხებიდან მაინც გამოიჩეკებიან. ეს კი ხელს შეუწყობს მათ შემდგომ გამრავლებას და მავნებლობის არეალის გათართოებას. მე-11. მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში განაყოფიერებული კვერცხებიდან უკვე გამოდიან 0,3-0,5 მმ სიგრძის მოხეტიალე ლარვები. მე-12. ამგვარად მთავრდება ძველი ციკლი ყოველ გაზაფხულზე და მაშინვე იწყება ახალი ციკლი. მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ ეს ახალი ციკლი ხასიათდება საშუალოდ 50-დან 100-ჯერ მეტი რაოდენობის ფარიანების მავნებლობით და ასევე საკმაოდ ძლიერი ინტენსივობით. აღსანიშნავია, რომ ძლიერი გამრავლების პირობებში ფარიანები ქმნიან კოლონიებს, რომლებიც დროთა განმავლობაში სრულიად ფარავენ ჯერ მცენარის ზედაპირის დიდ ნაწილს, შემდეგ კი მცენარესაც. უნდა გახსოვდეს, რომ ფარიანა მცენარეების მიწისზედა ორგანოებიდან იწოვს მცენარის წვენს, რითაც იწვევს მცენარეში ფოტოსინთეზისა და ცხოველმოქმედებისათვის აუცილებელი წყლისა და მასში გახსნილი მინერალური საკვები ელემენტების დეფიციტს. ეს პროცესი უარყოფითად მოქმედებს მცენარეზე.
მის პროდუქტიულობაზე და საბოლოო ჯამში უარყოფით გავლენას ახდენს მეურნის ეკონომიკურ შემოსავლებზე. ბრძოლის ღონისძიებები: პირველი, აქტივობის დაწყებისათვის ხის ვარჯების შეთეთრება კირის წებოვანი ნივთიერებისა და სხვა მცენარეთა დაცვის საშუალებების ნარევით. მეორე, მსუბუქად დაზიანებული ტოტების ჩამხრეკა. ძლიერ დაზიანებული ტოტების შეჭრა პლანტაციიდან გატანა და დაცვა. მესამე, აუცილებელია ხის ვარჯისა და ტოტების პერიოდული დათვალიერება. დაგვირებების შემდეგ და მასიური გავრცელების საშიშროების შემთხვევაში კი უკვე აუცილებელია წარმოებების ჩატარება. მეურნე, განსაკუთრებით ის უნდა გაითვალისწინოს, რომ ფარის ქვეშ ფარიანასა და მისი კვერცხების განადგურება შეუძლებელია, ამიტომაც ეს პროცედურა უნდა ჩატარდეს მაშინ, როდესაც კვერცხებიდან მოხეტიალე ლარვების გამოსვლა და ხეზე მისი გავრცელება იწყება. მეორე პროცედურა უკვე მაისში ტარდება. შეწამლის დროს აუცილებელია დაზიანებული ტოტების განსაკუთრებული დამუშავება.